ბატონმა მამუკამ დამიწერა კომენტარი, ხალხმა არ იცის ფული როგორ იშოვნოსო. ხო და გეტყვით ბატონო მამუკა, მე ფულს კი არ ვშოულობ, მე ფულს გამოვიმუშავებ. და ალბათ არც თქვენ მუშაობთ ისე, რომ შემოსავალი არ გქონდეთ. მართალია, ბევრი ჯერ კიდევ ეძებს თავის გზას, მაგრამ ჯობია ხელი შევუწყოთ, ვიდრე ვაკრიტიკოთ. მე ჩემი გზა ვიპოვე, არ ვზივარ სახლში და არავინ არაფერს არ მიგზავნის. ვმუშაობ, ვსწავლობ და შედეგიც მაქვს. და მე მივიღე იმის გადაწყვეტილება, რომ საკუთარი ჯანმრთელობა და ფინანსური დამოუკიდებლობა ჩემს ხელში უნდა იყოს. თუ არ მოგწონთ ის, რასაც მე ვაკეთებ, არავინ არაფერს არ გაძალებთ. მაგრამ თუ გაინტერესებს შენც როგორ დაიწყო აქედან და ნაბიჯ-ნაბიჯ შეიქმნა შენი შემოსავალი, მომწერე პირადში და მე აგიხსნი. ასე რომ, ჩემმა ჩაიმ მეტი საქმე გააკეთა, ვიდრე ამ კომენტარმა. და ზოგადად ასეთი კომენტარების წერა ფულს ვერ გამოიმუშავებს, მოქმედებას მოაქვს შედეგი.